ადამიანია ჩვენი სტუმარი გიორგი ნაზღაიძე. გიორგი ნაზღაიძე 26 წლის განათლება იურისტი, მენეჯერი, ფსიქოლოგი, მოდელი, რადიო და ტელეწამყვანი. მიიჩნევს, რომ ადამიანი ამბიციური უნდა იყოს, რომ დასახულ მიზანს მიაღწიოს. ასე ჩვენი სტუმარია გიორგი ნაზღაიძე. გიორგი, ახლა შენს პროფილს რო უყურე, მივხვდი, რომ უკვე პანთეონში ადგილი დაბრუნული გექნება. გააკ? არ ვიცი. დაჯავშნები. როგორი პროფესია ქონია? ხო, მოვასწარე. წვალოდი, წვალოდი და მოვასწარე ყველაფერი. გიორგი ნაზღაიძე სტუდიაში. ჯერ ნინის კლიპი არ გადამიღე რა. მა მორიგი ნინის კლიპი. ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმარს გიორგი ნაზღაიძე. ხოთ. მაგრამ და ყველაფერი მე კარგად ხავთ? მეც კარგად, ჯერჯერობით კარგად. ჯერჯერობით რატო შეიძლება რამე ცუდად მოხდეს? ო არ ვიცი, ნახო. კარგი, ხომ არ ნერვიულობ? არა. ოდი ჯერ გავეს და ჯერგი ნაზღაიძე, რომელიც ფიქრობს, რომ საქართველოში სილამაზის კონკურსები არა ობიექტურად ტარდება. გიორგი, ობიექტური თუ არა საქართველოში სილამაზის კონკურსი, ამ შემთხვევაში მისტერ საქართველო, რომელიც ტარდება ქვეყანაში? მე უკმაყოფილო ვიყავი, აქედან გამომდინარე საფუძველიც ჰქონდა და ვიტყვი არა. რატო? იმიტომ რომ გიორგი ნაზღაიძე. გამარჯობა, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვდით. სადაც ერთად ყოველ დროს არ გამოსულა არცერთი ყვითელი გაზეთი თუ ჟურნალი, რომლის ყდაზეც არ ყოფილიყავი. გახდით ცნობილი და ჭორებმაც არ დააყოვნა და თბილისურმა ჭორებმა თქვეს, რომ გიორგი ალფონსიაო. არა. შენ არ მალევ, რომ ძალიან ბევრი რომანი ქონდა. კი, ძალიან ბევრი არ მქონია, მაგრამ ხო. შეიძლება გიორგი, თქვენი მეგობარი? ერიკ ბარხუდაროვი. არა, საქმე არა, ფერიკ. სწავლობ ამჟამად. ძალიან სასიამოვნოა. გიორგი, შენ ხარ ყველაზე პოპულარული ქართველი მოდელი მამაკაცი საქართველოში. Ну, არა მარტო მოდელი, ტელერადიო წამყვანის. რატომღაც ყოველთვის მოდელია ცი. თუ კარგი მოდელი. დღეს გამიჩნდება რამდენად კარგად გესმის შენ შენი კოლეგების. გამაობაში ხართ ჩვენთან ერთად და შემოგვერთით. გიორგი ნაზღაიძე შემოგვერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. გიორგი, გადაცემის ორი ნაწილის გამაობაში საუბრობთ, მსჯელობთ მიდის მწვავე დებატები. რეალურად შენ ხარ პოპულარული ადამიანი, რომელსაც ყავს უამრავი თაყვანის მცებელი, რომელიც არის ძალიან ინფორმირებული ადამიანი. რეალურად საჭიროა თუ არა საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაცია, იმისთვის რომ ეს პრობლემები მოგვარდეს? მოდი, ჯერ სხვანაირად ვიტყვი ამ ყველაფერს. ორი რუბრიკა უსმენდი ეთერს გარეთ და აქ იყო ნათქვამი, რომ ვინ არის მომხრე პროსტიტუციის და არავინ არ აწია ხელი. ვინ იყო წინააღმდეგ, აწია ძალიან უამრავმა ადამიანმა ხელი. მაშინ მოდი ვთქვა სხვანაირად, ანანიზმით ვინ არის დაკავებული? ავწიოთ ხელი მას, იმიტომ რომ პირველი ქულაც მისია უოცა. და Facebook-ზე აკრიტოთ ქართულში ზესუმზირა მზეზე და მელაპარაკოთ უკვე პირადად მე და წეროთ ერთმანეთ ჩვენი ინფორმაციები გავცვალოთ და საინტერესო სტატუსები, საინტერესო კითხვებს აუცილებლად მე გადაცემის ველობის დროს წავიკითხავ და ჩვენ აყოლაფერს განვიხილავთ. რაიონებს თუ შევეხებინო, რაიონებში ნახევარზე მეტი მამაკაცები და უკვე ქალები შეემატრენ ამ სიას. არიან და სტინგის კონცერტი იყო ნახსენები. სტინგის კონცერტები რომ მოვიდა ხალხი გრანდიოზული კაბები. ხო, იალა აუცილებლად კონცერტზე რაღა დავამატო, არ ვიცი, კონცერტზე გაყიდულია ყველა ბილეთი და ვეღა დაესწრებთ სამწუხაროდ ალბათ მომავალში ტელევიზიით გავა ეს კონცერტი. და ჩვენი მორიგი სტუმარი სიურპრიზები ჩემოგიეგზელდება სიმღერასაც ჩემი. ჩემი აზრი დავაფიქსირე, უმრავლეს შემთხვევაში მაინც არის რაღაცა დიუბენ ფორმები. რეკლამის შემდეგ და როგორც აღნიშნა გიამ, ჩვენი სტუმარი არის ფოტოგრაფი ჯიგერე, რადგან თუ ჩვენ ერთად ვართ
Ki yatkonda tu çön ertat da rakonda es gadasima sakit. Roleti gazdarzobas. Imasi meuldam nako. Originalobisa da khasiatis gamokhatvis sashualeba. Pirveli tato 17 tsilidan aks. Ambobs rom sachukari davadebis dgheze megobarma gauketa. Im dros ringi modashi ariqo da Georgis kheulis mokhatvas ojakhis protesti mokhva. Miukhedavad amisa dges Georgi Nazghaidzes 5 tato amshvenebs. Realot es 5ve ari Şen amgada garchina es amdeni tseli ramgatsotskhova. Kargi model. Kai mesmis. Eri miuli da bolo mikrofonit khelshi ertadertsi tsamqvani daukchi. Mazhobebi, imtoro is ink usledze shedgda. Me kabil gamovedi, shishveli gamovedi titkvi da ekhlo usledze shedgebi ragatsa 20 anze utra. Любому покупателю. Кто-то захочет купить мармелад для дома, а кто-то полакомится. Если я говорю, бро, мне варда мурча. Кто берет из окна, мне мидем, молотил бурут габы. Кастартобот, шеулик. Ромер сацгония, тавистави, колазе магла. Да, сэшен, так если я говорю. Мимтану бачерерти, там обидчикот, арали сирцхвили. Да, мэр, задам, мэн, рахам, мидам. Манкан из гарда, ролиба Мухаммад Чукос. Araferi prinsipi. Mağalı gamunatqam, rats aris da es tu aris skandali, am shemtkhovashi skandaluri adamiani var. Ara, ar shemikmi es spetsialur skandali, imtoro qolutis iset situatsiashi vekhovi skandali gamuts. Megar cheno pramtsareni agak. Nautilusis PR menedjeri. Shendeg viqavi animatsiash mushobi turkechi erti tseli. Mere chamovedi sakartosh, anu mimtani viqavi. Mere mimtanobis shendeg shemtavzes bikinbekhi menedjeri. Valentin. Gogoebis ritskhvit taqvaris tsavlebis gaizarda? Ratma. Evra. Abkhazits mis etershi gadis kholor shabats. Dadats tematorot gadatsemis azri saertot aris. Dos shes ari Ukraina sakartvelos ertobliv natsarmi ikneba, anu is megobrobis gamqarebastan rogo kavshiri. Valentin. Na ikhos mgavsi chemi. Ես խոմրով դա ասկոնդա, անում միտեղ Վալենտին ունդայի խոս, ասկոնդը մաղալի, ունդա իշե ես ապանդը պարամետրս, մոդելիս, ունդա կոնդես գարագնովա, ունդա կոնդես զարվակցերա, գամոդիոր, դավրբիվար, դը մերի շերբիոր, իսև սախշի, դը մոչա. Իմիստույս ռոմ ուկետ գամոյի գորաբոտես գիրգի նազղայիձ է թավ սխոա մետոդը պիտացուղլիս, արմալավս ռոմ մետի, սրուլ օպիլ է բիստույս պլաստիկուրի օպերացիած գայիկետա։